საჩხერის რაიონში მცხოვრები მიწისძვრით დაზარალებულები ადგილობრივი ხელისუფლებისგან კომპენსაციას ითხოვენ. დაზარალებულთა ნაწილმა პრობლემაზე სასაუბროდ გამგებლის ზურაბ ცერცვაძის კაბინეტში შესვლა ჟურნალისტებთან ერთად მოითხოვა. გამგებელი ზურაბ ცერცვაძე დაზარალებულებს უახლოეს თვეებში 2500-დან 5000 ლარამდე ფინანსურ დახმარებას დახვდა. ტელეკომპანია მეცხრე ართან კი ის აღნიშნულ საკითხზე კომენტარს არ აკეთებს. საჩხერეში მიწისძვრით დაზარალებულთა რაოდენობა 2000-ს აჭარბებს. მათი საცხოვრებელი სახლების დაზიანების ხარისხი სპეციალურმა კომისიამ წლების წინ შეისწავლა. მომართავ და იგივე მდგომარეობა არის, იქნება. როდენ უნდა ვიქნა გარეთ? პატარა 4 წლის ბავშვი ყავს და არანაირი შემოსავალი, სოციალურად დაუცველი ოჯახი ვარ, მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ და რას ახსნებით და როგორ ახსნებით? ქირით როგორ უნდა ვიცხოვრო? აბა ქირას ხო თანხა უნდა გადასახადი უნდა. თანხასო დავარიგებ პირველ კატეგორიაზე 5000 და მეორე კატეგორიაზე 2500.